Привет, дорогие. Могесалме бидзюрфасо мегобрево. Сегодня хочу. დღეს მინდა გაგიზიაროთ ერთ-ერთი მთავარი გამოცდილება ჩემი 71 წლიანი ცხოვრებიდან. Человек. Იმ ადამიანის გამოცდილება, რომელმაც ყველაფერს მიაღწია და ამ ყველაფრის მიღწევა დაიწყო მაშინ, როდესაც უკვე 41 წლის იყო. წარმოგიდგენიათ, მეგობრებო. როგორი სიჩუმე იქნებოდა ადამიანებს? Холод имазе რომ ესაუბრათ, რაც იციან. Они жили. Ари ცხოვრობდნენ ინტერნეტში მოგრელი ამბებით და ყველანაირი სიცვლელეებით, რომლებსაც სიბრძნე დასაღებენ. Ну это я так. Ეს ისე ვიხუმრე. შემდეგ ძალიან საინტერესო იქნება. Машасе. Гзаში შეიძლება დაეცეთ და машинვე აღმოჩნდება ასეულობით ადამიანი, ვინც თანაგი გრძნობთ და დაგარწმუნეთ, რომ ეს თქვენი გზა არაა, მაგრამ იშვიათად თუ ვინმე დაგეხმარება წამოდგომაში. Ძალიან ბევრი თქვენი გარემოცვიდან, თუმცა თქვენ ეს არც კი იცით. Именно потому, что თქვენ კეთილი ადამიანები ხართ. Люди. Წარმატებული ადამიანები კი ყოველთვის კეთილია. Будут проливать. Ниангисремлеби титиребен, მაგრამ გულში მაინც გაიხარებენ იმის გამო, რომ თქვენ ვერ შეძლებთ თავი დაგეხციათ მათი წრისთვის. მათი ჯოგისთვის მიიღეთ თანაგზობა. დაეუხაროდეთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ დანებდეთ, ვინაიდან წინ ტრიუმფიგელით განაგზეთ გზა. Იცოდეთ, რომ ის უფლისგანაა. Именно потому, что упалс თავის ყოვლის შემძლე ხელი ყოველთვის უდევს მათ მხარზე, ვინც გზაშია. Да, холод асия. Ис брдзнули ситуები რომ არა, რომლებსაც цинглиани амбопс. Ахалгазрда ადამიანი. Да и ахалгазрдები, ну გამიწღრებიან, მე ის ადამიანი ვარ, რომელმაც 71 წელი იცხოვრა, მაგრამ ზოგიერთი სიტყვა ბანალურად ჟღერს. ზოგი კი ბრძნულად. ამიტომ მე ვპოულობ ისეთ სიტყვებს, რომლებიც დღეს ჩემს ჯაღარა ცხოვრებას ეხება. რომელზეც ჩემი ძლია жизни. Пасухи ваго. За которые я могу ответить. За титоули ситквис гамо. Так вот. Машасе. Сибереши. Вы будете. Ყველაზე მეტად იდარდებთ იმის გამო. А то, что ра ვერ გააკეთეთ. Чем о том. Ведь реймазе რაც გააკეთეთ. Даже если вы. Мис მიუხედავა ძალიან ბევრი გააკეთეთ თუ არა. როგორი დიდებულიც არ უნდა იყოს სხვის თვალებში თქვენი გაკეთებული საქმე. თქვენ საკუთარ თვალებში ციბერისას. არა, ციბერისას არა, სიბრძნისას. ამისგან არაფერი დარჩება. აი ის კი რაც არ გააკეთეთ და რაზეც ოცნებობდით. ეს თქვენთვის სამწუხარო იქნება. ასე რომ მეცადეთ მიაღწიოთ ყველაფერს, რაზეც ოცნებობდით. Товарит эти ცხოვრებაში, რომლის მიხედვითაც აუცილებლად უნდა იცხოვროთ. Дарчит ადამიანებად. Небесмир ситуациящи. Машин патис холод, თქვენი საყვარელი ადამიანი კი არ ქცემთ. Не только любимый человек. Ყველა გარშემომყოფი. თქვენს მიზნამდე გზა შეიძლება გრძელი და დამღლელი იყოს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ თქვენ წარმატებისკენ მიდიხართ. ადრე თუ გვიან ბოლოს და ბოლოს ის თქვენ აუცილებლად დაგელოდებათ. თუ თქვენს გვერდით ისეთი მოვლენა ხდება, რომ უფალი ვიღაცას ძალიან ბევრს უბოძებს. Ну შეგშურდებათ. Именно რომ многое. ბევრი. Много. ბევრს იწონის. Очень. ძალიან ბევრს. И большинство. Да უმეტესობა ამ სიმძიმის ქვეშ ძირსეცემა და ადგომა აღარ შეუძლია. ისინი იჭლიტებიან. Да, ეს ყველაფერი პირდაპირ თქვენს წინ ხდება. Дамиჯერეთ. Только не. Убралот ცოტა მოიცადეთ. Я говорю. Რა თქმა უნდა, მტრებზე ვსაუბრო. А врага. Мტრებზე. Карга ადამიანებზე არა. Именно потому, что упали თქვენს თვალ წინ кар, кетил. Шемოქმედის მოყარულ ადამიანს ბევრს აძლევს машин. Многое. Мас უნდა. Надо помочь. Дайхмарот. Это ეს упалс აუცილებლად მოეწონება. Большинство людей. Адамянта უმეტესობა ფიქრობს, რომ ღმერთი ზემოდან დაგყურებს. Синандилеში ის შიგნიდან ხედავს. Жизнь. Ცხოვრება, მეგობრებო. Это будет. Ის დღეები არ არის, რომლებიც უკვე გავიდა. Это я. Амас ჩემს 71 წლის ასაკში გეუბნები. Арамед ის დღეები, რომლებიც მიხსიერებიდან წარუშრელად დარჩნენ თქვენს სულსა და გულში. Ахла ყოველ დღე ზუსტად ამ დღეებს ვიხსენებ. Сейчас именно ზუსტად იმ განსაკუთრებულებს. Именно რომლებშიც самые в которых ან სიყვარული ან მეგობრობა или ან ერთიც და მეორეც იყო. Любовь სიყვარული ეს ფასდაუდებელი საჩუქარია.
ეს ერთადერთი რამა არისი, ჩუქებად შეგვიძლია და ის მაინც ჩვენთან რჩება. ყველაზე სასტიკი, რაც შეიძლება მოხდეს ორ მოსიყვარულე ადამიანს შორის, ეს განშორებაა. იმის ახსნის გარეშე თუ რატომ და რა მოხდა. უბრალოდ ჩუმად წასვლა. Საყვარელი ადამიანის მარტო დატოვება. საპარსივით ბასრი კითხვებით თავში, რომლებზეც პასუხის გაცემა მხოლოდ შენ ერთ შეგიძლია. О, როგორი სიმართლეა. რადგან ეფასიან რჩევას იძლევა დღეს ინტერნეტი, და რა სამწუხაროა, რომ ეს რჩევები იმ ადამიანების სულებში ხდება, რომლებსაც შეეძლოთ არ მოესმინათ ამ სისურველეებისთვის და ბევრად უფრო მეტი გაეკეთებინათ საკუთარი თავისთვის და რა თქმა უნდა უფლისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მის ხატად ვართ შექმნილი. აი ერთ-ერთი მათგანი, რომლის საკითხვაც Google-ის ნებისმიერ გვერდზე შეგიძლიათ. გარისკეთ თუ გაიმარჯვებთ, ბედნიერები იქნებით. Тут загибт ки брзени. Мы ки 71 წლის ასაკში გეუბნებით. Ადამიანი, რომელმაც ცხოვრებაში ყველაფერს მიაღწია, რაზეც ოცნებობდა. Ეს ლამაზადაა ნათქვამი, მაგრამ სრულიად ცარიელი სიტყვებია. მათი მოსმენის შემდეგ იმ წამსვე გინდა გააკეთო ის, რაშიც ბოლომდე ვერ გაერკვია. ან გათამაშების ბილეთები შეიძინო, ან სამორინეში გაიქცე. მე კი ვამბობ რისკზე, მხოლოდ ის მიდის. მოდი ასე ვთქვათ, ვინც ვერასდროს დალევს კარგ შამპანურს. შეიძლება მხოლოდ გემო გაუსინჯოს, და შემდეგ ისევ მხოლოდ ლუდი ძირგავარდნილ სავარძელში. Არავინ. Არავინ დაიმახსოვრეთ, მეგობრებო, ვინც ბიზნესში წარმატებას მიაღწია, დიდ რისკზე არასდროს წასულა. Стрельмани, რა თქმა უნდა, ბოლომდე ყველაფრის გათვლა შეუძლებელია, მაგრამ ეს ის არაა, რასაც წარუმატებელი ხალხი იფიქრებს ეგრევე. Самагирот, გამოგონილი და ჩვენი გულისთვის ასეთი ტკბილი ამბები, მათი რისკების შესახებ ყოველდღიურად სულ უფრო და უფრო მეტია. და რამდენი წიგნია დაწერილი? ვერ დათვლი. Ну, гарискавт. Сурелурат. Ეცადეთ ჩაუღრმავდეთ იმ თემას, რომლითაც ხართ დაკავებული. Რა შეიძლება ღრმად? მაშინ წარმატება ნამდვილად გელოდება. თუმცა ცხოვრებაში ყველაფერი ხდება, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ბევრს არ დაკარგავთ. Ნდობა. Ნდობა. რა მნიშვნელოვანია ნებისმიერი ჩვენგანისთვის? Если это ჩვენს ახლობელ ადამიანებს ეხება. მაგრამ დაიმახსოვრეთ, მეგობრებო. რა თქმა უნდა, ადამიანების ნდობა ძნელი არ არის. ძნელია ახლიდან ენდო. ეს ჩემი ცხოვრებისეული კრედოა. გაუფრთხილდით ნდობას. იმიტომ რომ შემდეგ თავის მართლება თუ საქმე სერიოზულადაა, სიყვარული და მეგობრობა კი მხოლოდ ბიზნესი არ არის. ეს სერიოზული საქმეა. თავის გამართლება შეუძლებელი იქნება. Ай 50 წლისთვის რას მივხვდი, როდესაც პოლიტიკი დავკავდი და უკრაინის პარლამენტში შევედი. ეს ყველაფერი პოლიტიკოსებს არ ეხება. მათი ნდობა არასდროს არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს მათი სამუშაოა. მოიტყუონ, მოიტყუონ და მოიტყუონ. სხვა საკითხია, რომ უნდა გესმოდეთ, რომ დემოკრატიულ ქვეყნებში ტყუილს პასუხისმგებლობა მოსდევს და კონტროლი მოსახლეობის მხრიდან. სამწუხაროდ, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ხალხი უბრალოდ თვალსადევნებს ამ ტყუილებს და ისევ იგივე შეცდომას უჟებს და ერთი და იგივე საკეთებს და ამას ყოველთვის ერთი და იგივე შედეგი მოაქვს. ვინაიდან ჩემი არსით მე მაინც ბიზნესმენი და მეოცნებე ვარ. თუმცა კონკრეტული ჩემი რჩევები, რა თქმა უნდა, უმეტესად ჩემს განვლილ ცხოვრებას შეესაბამება. და აი ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა ნებისმიერ ბიზნესმენს, რომელმაც უკვე რაღაც სიმაღლეებს მიაღწია. თუ თქვენი გზა უფლისგანაა და ის რთულია, იმიტომ რომ უფალი იოლგზებს არ გვაძლევს. თქვენი გზა მუდამ თქვენს გზად დარჩება. შეგიძლიათ სხვა ადამიანები დაიმგზავროთ, რამდენიც გინდათ.
მაგრამ ვერ შეძლებთ იმის გაკეთებას, რომ ვინმემ თქვენი გზა თქვენს მაგივრად განვლოს. ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის. Ახალგაზრდა დამწყებ ბანკირებს ყოველთვის ვასწავლიდი. Тут თქვენ საქმეს აწარმოებთ, მაშინ ეს საქმე ნებისმიერ თქვენს ქვეშევრდომზე უკეთესად უნდა იცოდეს. Წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერი ძალიან ცუდად დასრულდება. თქვენს მაგივრად მაგიდაზე არავინ არაფერს დაგიდებთ. Не принесёт. Возраст ასაკი ნაოჭებს წარმოქმნის. Цхеულზე. Оценებაზე უარის თქვა კი სულ შეაჩენს ნაოჭებს. ეს ჩემი გამონათქვამი არ არის, სადღაც ინტერნეტში ვიპოვე, მაგრამ კარგი ნათქვამია. ადამიანები ძალიან იშვიათად დამჩნევენ, როდესაც მათთვის რაღაცას აკეთებენ. თქვენ თვითონაც იცით, მაგრამ ისინი ძალიან კარგად დამჩნევენ იმას, როდესაც მათ დახმარებას წყვეტთ. Садгац 1992 წელს ერთ-ერთ ყოფილ უკრაინელებთან მქონდა შეხვედრა, რომლებიც ამერიკაში აღმოჩნდნენ. შემდეგ წავიკითხე წიგნი რუსული მაფია. აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი ამ წიგნში იყო მოხსენიებული როგორც მნიშვნელოვანი პერსონა. არ ვიცი, ვინ იყო ბანდიტი თუ მაფიის წევრი. Ჩემთვის ეს თემა ყოველთვის გასაგები არ არის, იმიტომ რომ მე ასეთ ადამიანებთან ხშირი ურთიერთობა არ მქონია. ძალიან ბევრი სულ სხვა საქმე მქონდა, მაგრამ ის საინტერესო ადამიანი იყო და აი რამ ითხრა. აუცილებლად ახალგაზრდავ, მაშინ ახალგაზრდა ბიჭი ვიყავი 42 წლის, მისთვის ბრძენი ადამიანების რჩევებს მოუსმინე. Ან მათ ვისაც დიდ პატივს სცემ, მაგრამ არასდროს ჩაუღრმავდე იმას, თუ თვითონ საკუთარ ცხოვრებაში როგორ იყენებდნენ საკუთარ რჩევებს. ძალიან გაგიცრუბდება იმედი.